გამარჯობა ბავშვებო. გამარჯობა. ემილია, რამდენი ხანი აქ ვიდეო არ გადაგვიღია, ხო? მოგენათ რა? კი, უკან ჩემი ქოქოზის. ოი, თურმე ძაგლი გვიყურებს. თუ როგორ უნდა ვითამაშოთ? ხო. ქოქოქია ძაგს. ემილია, ქოქოს გვიყურებს, ბავშვებს გვიყურებენ და დღეს რა უნდა გავაკეთოთ? აბა უთხარი ბავშვებს? გავაფერადოთ მანქანები. და რომელი მანქანები? პამ პარაპამ. ჩვენ გვაქვს აი ესეთი მანქანები, გვაქვს 4 ფერი. ხო. და ჩვენ თვითონ უნდა შევარჩიოთ თუ როგორ გავაფერადებთ და რომელსაც უკეთესი გამოვა, ის იქნება გამარჯვებული. და იქნება გამარჯვებული მამიკო. არა. კაი გავხსნათ. გავხსენი უკვე ემილი? აბა. ო, აქ თურმე არის რაღაცე. უნდა დავაკრათ მე ეგენ. გამოიღეთ ჩვენი მანქანები. დაი, ასეც ვიჯახტი, 4 ფერი არის მხოლოდ. ფუნჯი გოს ერთიც უნდა გავაფერადოთ. ემილიას ლოკები და ცხვირი. ემილი, ამა შეგდე ხურდები ჩაკარო. და რა გამოდის რა მანქანა? გულაბა. აი ეს შეგიძლია? ფაქტი შეგროვება თორმე გამაკეთებ. ო, ვარგატეხ. არა. კარგი, ამოიღე ყველაფერი. და ეხლა დავიწყებთ გაფერადებას. დავიწყეთ მზად, ხა? კი. მე და ემილია მზად ვართ და ვნახოთ ვინ გაიმარჯვებს. კარგი. არც ვიცი რა ფერი რა ფერ დავიწყო. მე ციტლად. ცოტა რთულია, ხო ემილი? შენ ციტლს აკეთებ? ცოტა სხვა ფერი გაგიკეთები. მე არ ვიცოდი რომ გინდა და ეს ფერი. მე მანქვინი მინდა რომ გავაკეთო და მაგითო ციტლ ფერს ვაკეთო. კარგი, არა უშორს, მე სხვა რაღაცებს სხვა ფერს გავაკეთებ. ტარტულია. რა კარგად ფერადდება რა? ძალიან. აჰა. ცოტა კიდე. ეს. ხო, ცოტა გავასუფთავოთ და ეხლა მინდა აი ეს ფერი მე. ჩემი მანქანა მე მგონი ცოტა რაღაცას გავს. უკვე რაღაცას გავს? ჩემი ჯერ არაფერს არ გავს. ისე. ეხლა ეს ფერი. ცოტა შევალამაზოთ, აბა რაღაც ესეთი გავხედოთ. რა გამოგვივა? შემდეგ გადავიდეთ ფანჯრებზე. კარგი. კარგი გამოდის? კი. ჯერ ცოტა ცუდია, მაგრამ ბოლომდე შევალამაზებ. ჩემი უკვე ბოლომდე გაფერადებულია. ემილი, აბა რა შევი, რომელი რა ეტაპზე ხარ? ფორბლებსზე. ფორბლებს აფერადებ უკვე? აა, მაგრამ მაინტერესებს როგორი გამოვა შენ? მეც. მარტივია? კი. ეხლა გავაფერადო. ფარები. აბა. ой, что-то шавы фери შეერია, მაგრამ არა უშურს. შავი ფარები არ მინდოდა აშკარად. საგურავებზე ხარ ისევ? ხო, აი მაგეთომას ინტერნეტ დიდი ხანი ვაფერადებდი პირველ საბურავს.
ეგ არაფერი. მე ცოტა დიზაინი გადავწყვიტე, შეუცვალო მანქანას. რა დიზაინი? რაღაცა ზოლებს უკეთებ. მიდი, მიდი, აბა რა გაომივა, არ ვიცი, მაგრამ ესე ეგრე ნახე. ები მოვიფიქრე მე. ჩვენ სათხარ. მე წინა მხარეს ვაფერადებ მანქანის. მე კი უკანა მხარეს და წინა მხარეს ერთდროულად. მართლა? შეიძლება სწრაფი ყოფილიყარ და მე კიდე არ ვიცოდი. შემოვატრიალოთ. ეს ხარი დავჩა მე. და დავიწყოთ წითლით. ხომ. კარგია იმელი გაფერადება? კი. კარგიც არ მინახავს, უფრო კარგი ამას. ძალიან მოგიწონა, ხო? ძალიან. სკოლაში აფერადებთ ხოლმე რამეს? კი, ვაფერადებ, ოღონ საღებავი ჯერ არ ძგვიხმარია. კიდევ შევახსენოთ ჩვენ მაყურებელს, რომ ემილიას აქვს ინსტაგრამის გვერდი და შემოგიერთდნენ. ხო. იმიტომ რომ იქ ყოველთვის არის ჩემი მაგარი სურათები. ხო, სხვადასხვა სადაც დავდივართ. სადაც ერთობა ემილია ხშირ შემთხვევაში ყველაფერს ვიღებთ ხოლმე. ემილიას დედიკო იღებს ხოლმე. და დევთ ინსტაგრამზე, ასე რომ შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ და ყველაფერი ნახოთ. კარგად ვერ ვაფერადებ, ვერ ვლებო, მე მგონი, მაგრამ რაღაც გამომდი. შენ ემილი? მე თითქმის ბოლომდე შევყვებე. მართლა? ხო. აი, გამასწარი? მე მგონი, აბა შენ ცოტა. შენ მოდ. მე კიდე თითქმის უკვე გავაკეთე, აი წითელი და. რა სტრაფი ხარ ემილი? წითელი ფერი, ვერაფერი მქონა, აი ქმნა, აი ეს ფერი. მე აქ დამჩაშუშა გავაფერადე და შო ეს ფერი მორჩა. თავიდან ნელა ვაფერადებ, ეხლა ავსტრაქტით მე და ემილია, ხო ემილი? ავიღოთ ცოტა შავი, ხო. შემოვაბრუნო და გაჩვენებთ ბოლოს ბოლომდე რომ გავაფერადე. ცოტა დაგჩა? ძაან. ვაი მე. ერთი ბორბალი უკვე დავიწყებ. კარგი. მე ეხლა იმის გავაფერადებ. მოიცე წინი და მინდა ცოტა ესე და აი ესე მინდა, აი ერთი ორი. აი ეს. ეს გავაფერადოთ წითლად. არც ისე მარტივი აღმოჩნდა გაფერადება, ხო ემილი? თუ შენთვის მარტივია? ჩემთვის მარტივია. ემილისთვის მარტივია, ჩემთვის არ არის მარტივი. იმიტომ მე მიყვარს გაფერადება და შენ? მეც მიყვარს. მაგრამ რთულია. ემილი, საბავშვო, ესეთი საქმეებით აღმოჩნდა რთული. არა მარტო უფროსების. თითქმის მორჩი მე, შენ ემილი? მე აი სად მაქ? საბურავები დავჭა და ეგ არის, აი ეს ადგილები. 1 2. მე ვსო თითქმის. პატარა პატარა დამჭედებს. ცოტა დავთხაპნე. მე ცოტა დავჭხაპნე. ეგ არაფერი. აი ახლა აქედან კარგად ხედავ და კარგად გავაფერადებ აი მას. აჰა. ესე. ეგ არის. მე მორჩი. მე ჯერ არა. ბამ ბარაბამ. და მე ვარ. ბამ ბარაბამ. აი ესეთი გამომივიდა. ემილიაც უკვე ბოლოშია. მოიცა ჯერ არ ვარ ბოლოში. ბარაბამ, მეც მორჩი. შენც მორჩი, მოდი ერთად დავაკანოთ მანქანები. აი ჩემი როკოლია. საინტერესოა სხვათა შორის.
და რო გაჩერებული დააკრავ, ვაფშე მაგარი იქნება. ჩემს ცოტა გავუფერადე შავად, რომ უფრო ლამაზი იყოს. აი, ესეთი მანქანები გვაქვს მე და ემილიას და ერთად დავაყენოთ. გამოფენაზე დგას უკვე მანქანები და თქვენზეა დამოკიდებული ეს შეფასებები კომენტარების სახით, თუ რომელმა გაიმარჯვა და რომელია უკეთესი. მე მგონი ჩემი კარგია. მე მგონი ორივე კარგია, მაგრამ თქვენ კომენტარებს ველოდებით. კარგად. კარგად.